დილამშვიდობისა. Ეს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას „პირადი ექიმი“, მარი მალაზონია. Ჩვენ საუბრობთ ადამიანს. ადამიანის პრობლემებზე, მისი სუსტეებზე, ძლიერ მხარეებზე, ადამიანის ცხოვრების წესზე საუბრობთ და შესაბამისად ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც შეიძლება იყოს ადამიანის ცხოვრების ამა თუ იმ ეტაპთან დაკავშირებული. Ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სხვადასხვა სამკურნალო მეთოდზე, მათ შორის ქირურგიულ მეთოდებზე, ჩვენ გვისაუბრია ტრავმებზე, დაზიანებებზე, შედეგებზე, მათ მოვლაზე, მაგრამ დღეს ჩვენ თქვენი თხოვნით საუბრობთ პრობლემებზე, რომელიც შეიძლება გავაერთიანოთ ერთი საერთო ქოლგის ქვეშ და ამ ქოლგას უწოდოთ პრობლემას სახელით შეხორცებები, ნაწიბურები და მათი მოვლა. ერთია მდგომარეობები, რომელსაც ხედავთ, და სრულიად განსხვავებულია მდგომარეობები, რომელსაც ვერ ხედავთ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რამდენად ხილულია ეს პრობლემები, ჩვენ ნამდვილად ვიცით, რომ მათ აუცილებლად ჭირდება მოვლა, იმიტომ რომ შეიძლება სხვადასხვა პრობლემით, სხვადასხვა ჩივილით გამოვლინდეს. და ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქირურგი, ბარიატრიული ქირურგი ამავე დროს, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ბატონი დავით აბულაძე. მოგზაურობთ და დილამშვიდობისა დავბრძანდით ბატონო დავით. ჩვენ როდესაც ამა თუ იმ ქირურგიულ პრობლემაზე ვსაუბრობთ, უფრო სწორედ, როდესაც გვისაუბრია პრობლემაზე, რომელსაც ქირურგიული მკურნალობა ჭირდება და ეს უზრუნველყოფს ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობას და უზრუნველყოფს ადამიანის ცხოვრების ხარისხს, სრულად ბუნებრივია, რომ ასეთ შემთხვევაში ქირურგები საუბრობდნენ ჩარევაზე, როგორც მეთოდზე და მეთოდზე, რომელმაც უნდა ჩვენ საუკეთესო შედეგთან მიგვიყვანოს. თუმცა დღეს ჩვენ სრულად განსხვავებულ ჭრილში ვსაუბრობთ. Ამ თემას პერიოდულად უბრუნდებით რამდენიმე წელიწადში ერთხელ და ვსაუბრობთ მდგომარეობებზე, რომელსაც ქვია შეხორცებები და ნაწიბურები. მე არ მინდა მაყურებელმა იფიქროს, რომ ჩვენ ამ საკითხზე ვსაუბრობთ ნეგატიურ ჭრილში და რომ არ უნდა შეხორცდეს, ან არ უნდა განვითარდეს ნაწიბური. დავიწყოთ აქედან, რამდენად აუცილებელია ადამიანის გამოჯანმრთელებისათვის სწორედ შეხორცება და სწორედ ნაწიბურის ჩამოყალიბება. შეხორცების პროცესი ეს წარმოადგენს დაზიანებული ქსოვილის რეპარაციის ანუ ადგენის ერთ-ერთ აუცილებელ ატრიბუტს. კერძოდ, ნებისმიერი ტრავმის დროს ეს ხდება ტრავმა, უნებლიეთო ტრავმა, მიზანმიმართული თქვა მიყენებული ქირურგის მიერ თქვა თუნდაც სამკურნალო დატვირთვით. სამკურნალო თქვა იგივე ოპერაციული ჭრილობა ან ასე შემდეგ. არის ეგეთი ორგანიზმს აქვს ეგეთი დაცვითი სისტემა, ანტიბადი სისტემური რეაქცია, რომლის ერთ-ერთი გამოვლენა სწორედ ის რეპარაციული პროცესი, რომლის დროსაც ხდება ახალი ქსოვილის განვითარება, შემაერთებელი ქსოვილოვანი ტიპის ძირითადად და ხდება ამ დაზიანებული უბნების, ეს კანი იქნება თუ თქვა კუნთები იქნება თუ სხვა ქსოვილები, მათი ერთმანეთთან მიტანა და მერე პრაქტიკულად მათ შორის ესეთი ამ დარღვევის ზონის უბნის გაქრობა და იქ ნაწიბურის ჩამოყალიბება. ეს რომ არ ყოფილიყო, მაშინ საერთოდ ადამიანი ნებისმიერი ტრავმით იქნებოდა ძალიან ცუდად. თუმცა როგორც წესი ეს პროცესი განსხვავდება სხვადასხვა ინდივიდში, დამოკიდებულია ტრავმის ხარისხზეც და ასევე კონკრეტულ პირობებზე, რა მომენტში მოხდა ის ტრავმა, რამდენად თქვათ დაბინძურებულია ჭრილობა, ინფიცირებული არის, რამდენად თქვათ არის თვითნებური დაზიანების ხარისხი, როგორი არის, თუ არის მიყენებული თქვათ ქირურგის მიერ იგივე გეგმიური ან თქვათ სასწრაფო ოპერაციის დროს. როგორც წესი ქირურგიაში არსებობს განაკვეთების სპეციალურად სტანდარტიზირებული განაკვეთები და სტანდარტული ტიპები, რომლის დროსაც ჩვენ ვიცით, რომ სწორედ ის ნაწიბური არ იქნება უხეში, არ იქნება ვთქვათ შეხორცების პროცესი წავა კარგად და შესაბამისად, რაც უფრო ნაკლებია ტრავმა, მით უფრო ნაკლები არის ვთქვათ ნაკლებ აგრესიულია შემდგომი ნაწიბურის განვითარებაც. აქედან გამომდინარე, ნაწიბურის განვითარება და შეხორცების განვითარება ეს არის აუცილებელი ატრიბუტი გამოჯანმრთელების პროცესის. თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ეს ანტიბადი რეაქცია იყოს ძალიან ძლიერი, გაცილებით ანუ ზედმეტად აგრესიული და ეს ძირითადად ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ დაავადება, რის გამოც მოხდა ან ტრავმა, რის გამოც მოხდა ეს ჭრილობა, ასევე არის ძალიან აგრესიული, ვთქვათ იგივე განზოგადობილად რო ვთქვათ მაგალითად როცა ადგილი აქვს ვთქვათ ძლიერ დამწვრობას როდესაც ხეულის თქვათ კანის და საფარველის დიდი ნაწილი არის დაზიანებული ან კიდევ თქვათ როდესაც აქვს ადგილი ძლიერ ტრავმას როდესაც ნაკლთოვანი ჭრილობა აღინიშნება ზოგადი დაავადება მაგალითად შაქრიანი დიაბეტის შემთხვევაში როდესაც აი ეს რეპარაციული პროცესები დარღვეულია და თქვათ გვიან ხდება ან მიკროცირკულაციის დარღვევის გამო და იმუნური სისტემის დაქვეითების გამო ეს ანტიბადი სისტემური ანტიბადი რეაქცია პირიქით სუსტია, ძლიერის მაგალითად სუსტია და გაცილებით გვიან პერიოდში ხდება ესე ვთქვათ ამ ნაწიბურის წარმოქმნა, ამ რეპარაციული ქსოვილების წარმოქმნა. მაგ შემთხვევაში უკვე ჩვენ გვაქვს არა ვთქვათ ესეთი ნაზი ნაწიბური, არამედ უკვე შედარებით უფრო უხეში, ან ინფიცირებულია ვთქვათ დაავადება ისეთი ვთქვათ იგივე პერიტონიტის გამო მოხდა, ან ჩირკოვანი პერიტონიტის გამო ვთქვათ ლაპარატომია. გარეგნულად განსხვავებულია ხო ასეთი ასეთ შემთხვევაში უკვე შეხორცების შემდეგ ნაწიბური ანუ თავიდან თქვენ ისე ფაქიზად აღწერეთ ეს როდესაც ყველაფერი წესრიგშია როდესაც ბუნებრივი პროცესი აღდგენის მიმდინარეობს თქვენ ბრძანეთ რომ ჩამოყალიბდება ნაზი ნაწილი მაგას ეწოდება ეწოდებული აჭრილობის პირველადი შეხორცება თქვა როდესაც ინფიცირების გარეშე თქვა ზედმეტი პერიფოკალური ანუ ირგვლივ ანთების გარშემო მყოფი ანთების გარეშე ხდება თქვა ჭილობის შეხორცება და მაშინ მართლა ნამდვილად ნაწიბური წარმოიქმნება ესეთი როგორც წესი უმეტესად არის თქვა გეგმიური ქირურგიული ჩარევების შემდგომ ასევე მაშინ როდესაც იყენება ნაკლები ტრავმის მიყენება ხდება უშუალოდ იმ ქსოვილებზე რა ქსოვილებზედაც თქვა იმ ჭილობის კიდეებზე თუნდაც და ასევე დამოკიდებულია იმ საკერ მასალაზეც რომელიც გამოიყენება და დღესდღეობით უკვე ჩვენ მედიცინას გააჩნია საკმაოდ ესეთი მაღალტექნოლოგიური საკერი მასალები რომელიც ხელს უწყობს რომ რაც შეიძლება ნაზი და ლამაზი იყოს ჭრილობა და რაც შეეხება არის კიდე ერთი თემა ესეთი შეიძლება ყველაფერი კარგად გაკეთდეს მაგრამ გარედან ნაწიბური მაინც უხეში გამოვიდეს ეგრეთ წოდებული კელოიდის გამო აი ეს კელოიდი რა არის ძალიან ბევრი კითხვა მაქვს მე ჩანიშნული სიმართლე გითხრათ ძალიან ბევრ მაყურებელს ჯერ კელოიდის რაობა აინტერესებს. მერე არის კითხვები, მაგალითად კელოიდის მოცილების შემდეგ არამდენად მაღალი არის კი რომ ხელახლა განვითარდეს და ასე შემდეგ. ამიტომ მოდით განმარტებით დავიწყოთ რა არის ეს კელოიდი. ეს არის ეგრეთ წოდებული კანის საფარველის ანუ ჭრილობის შემდგომ ნაწიბურზე რქოვანის კანის რქოვანა გარსის ჭარბი განვითარება ეგრეთ წოდებული ჰიპერპლაზია, რომლის დროსაც ნაწიბური მასში ფერმენტაცია გაცილებით უფრო ფერმენტაცია პიგმენტაცია საუბრეთ ბატონო დავით მე კანს მოვიტან კი ბატონო პიგმენტაცია გაცილებით უფრო აქტიურია და ჩანს ესეთი სქელი მუქი შინდისფერი ზოგჯერ ცოტა მოყავის ფერფერით ხაზის სახით შესაბამისად ეს კელოიდი თვითონ როგორც ასეთი თუ ის არ მდებარებს უკაცრავად ეს ხდება აი ამ ფენაში ანუ აი კანის ეპიდერმისში რქოვანა გარსის აქ ხდება ანუ ნაწიბური მას შემდგომ როდესაც ეს გვერდიდან რო შევხედოთ მოგონი აჯობებს ესე უფრო კარგად ჩანს როდესაც ხდება აქ ნაწიბურის განვითარება შემდგომ რქოვანა გარსიდან ზემოთ ხდება ჰიპერპლაზია უშუალოდ კანის რქოვანა გარსის და შემაერთებელი ქსოვილის რომელიც იმ ნაწიბურში არის და ეს ედება ზემოდან რომელზედაც გადმოდის შემდეგ ჰიპერპიგმენტირებული განსხვავებული ფერის უფრო მუქი, შეიძლება იყოს შინდისფერი, შეიძლება იყოს ყავისფერიც. და ეს კანის ზედაპირიდან ამოზნექილია. კანის ზედაპირიდან რა თქმა უნდა ამოზნექილია რამოდენიმე მილიმეტრით. რა ეშველება ამას? ერთი არის მინდა ახსნა რომ კელოიდი, როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში ეს არის ვიზუალური და კოსმეტიკური თემა. ოღონდ ერთადერთი თუ არ იმყოფება კანის იმ უბანზე, რომელიც თქვა ფუნქციურად მონაწილეობს თქვათ სხვადასხვა მოძრაობის აქტში შეიძლება იყოს თქვათ სასახსრე ზედაპირთან მაჯები, კიდურები ძირითადად თქვათ ისრის ზედაპირი. მაგ შემთხვევაში კელოიდის ახასიათებს ასევე ისთვისება რომ იქ მისი ელასტიურობა განსხვავებით თქვათ სხვა ესეთ ნაზი ნაწიბურისაგან არის შეზღუდული და შესაბამისად ზღუდავს უკვე ფუნქციას. მაშინ უკვე სამედიცინო ჩვენება ესე თქვათ კელოიდის მოცილების. რაც შეეხება თვითონ ანუ მოცილების თემას რა თქმა უნდა მე არა ვარ პლასტიკური ქირურგი, მაგრამ რამდენად შემთხვევაში როგორც ქირურგისთვის ცნობილია, ხდება კელოიდის ამოკვეთა ისევე. აი რისკი იმისა რომ ხელახლა გაჩნდეს კელოიდი. მაგის რისკი რა თქმა უნდა არსებობს. თუმცა შედარებით ნაკლებია, იმიტომ რომ გააჩნია აი რის გამო მოხდა ეს კელოიდი. თუ ეს იყო სასწრაფო გადაუდებელი ოპერაცია, ეს თქვა თუ იყო ჭრილობის ხანგრძლივი შეხორცების გამო, თქვა თუ იყო იმ მომენტში მწვავე შემთხვევა და მიკროცირკულაცია და იმუნური სისტემა იყო დათრგუნული პაციენტის. Მაშინ ძირითადად კელოიდის განვითარების მიზეზად შეიძლება ეგ ჩაითვალოს და შემდგომ პერიოდში უფრო ნაკლებია შანსი რომ კელოიდი გაჩნდეს, მაგრამ თუ სრულად აბსოლუტურად ესე თქვა დაწნარებული ლამაზი გეგმიური ოპერაციის შედეგად გამოცდილ ქირურგის ხელში და თქვა ლამაზი ნაწილურის და ხარისხიანი ძაფების გამოყენების შემთხვევაში მაინც გაჩნდა კელოიდი, რა თქმა უნდა, შემდგომ პლასტიკურ ამოკვეთას ისევე იგივე რისკი აქვს. თუმცა არსებობს მეთოდები კიდე გარდა თქვათ პლასტიკური ქირურგიის უშუალოდ ანუ ჭრილობით ამოკვეთისა არსებობს სხვადასხვა მეთოდები ეს არის თქვათ იგივე დერმოაბრაზიული მეთოდები ანუ ეს რას ნიშნავს ანუ როდესაც ხდება ზედაპირულად აი ამ კელოიდის თქვათ მოცილება ეს მექანიკურად აფხეკის აქ და სხვადასხვა მალამოები სხვადასხვა თქვათ იგივე ტალკების გამოყენებით და სპეციალური საშუალებების რომელზედაც ჯობია ალბათ უფრო პლასტიკურმა ქირურგებმა ისაუბრონ ვიდრე მე. ჩვენ ახლა უბრალოდ პრინციპულად გავეცით პასუხი. პრინციპი არის როგორც ქირურგიული, ასევე არაქირურგიული და რა თქმა უნდა დროთა განმავლობაში პრინციპში მაგრამ დიდი დრო ჭირდება ყველა კელოიდი ეს როგორც წესი ხდება ხოლმე იქ პიგმენტაციის გარკვეულწილად უკვე გაქრობა და ნელა-ნელა გადაიჭიმება და იქცევა მაინც თეთრ უფრო ღია ფერის ასე თქვათ ზოლის სახით რჩება. Თუმცა ლამაზი ნამდვილად არ არის. ასევე ნაწიბურები და შეხორცებები ეს ჩვენ ხა ძირითადად ვისაუბრეთ ის რაც თვალით ხილულად ჩანს. დიახ, აი ვიდრე უხილავზე გადავართ, მე მინდა ვიცარგებლო შემთხვევით, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ აგრეთვე სხვა ზონაში, როგორც წესი ასე ვალაგებთ ხოლმე ჩვენ საუბარს, ვიცარგებლებ შემთხვევით სანამ აი ამ ზონაში ვრჩებით და რამდენიმე კითხვას უპასუხებ კვებასთან დაკავშირებით, თუნებას დამთავრთ, უბრალოდ ერთად ვისაუბროთ ამაზე. Ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, არის თუ არა ჩვენს ორგანიზმში მიმდინარე პროცესებში ბრალდებული კვება. ძალიან ბევრ პროცესში არის ბრალდებული კვება, მაგრამ თუ ვლაპარაკობთ აღდგენის პროცესებზე, აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ხელშემწყობი როლი შეიძლება შეასრულოს კვება. და ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც მე მინდა გითხრათ, აი შეხორცება ნაწიბური ძირითადად ეს არის ბატონი დავითის სასაუბრო თემა, მაგრამ ერთ-ერთი თეორია დაბერების ადამიანის ორგანიზმის გულისხმობს ცილების მოლეკულების ზოგიერთ ადგილას არაბუნებრივ შეხორცებაზე. ეს პირობითად ასე ქვია, თორემ სინამდვილეში დამნაშავე არის შაქარი. ანუ რაფინირებული ნახშირწყლები, რომელსაც თანამედროვე ადამიანი დიდი რაოდენობით იღებს, გადააბამს, აი ასეთი დატვირთვა შაქრის საჭირო ცილებს ერთმანეთთან და შეიძლება დაირღოს კოლაგენის სტრუქტურა, რის გამოც ადამიანს ექნება ახალგაზრდა ასაკში იმაზე მეტი ნაოჭი, ვიდრე საჭირო. ანუ აქაც ცილების შეხორცებაზე ალაპარაკი, მაგრამ ამ შეხორცებას მოაქვს ძალიან ცუდი შედეგი თავის მხრივ. ეხლა მეორე საკითხი. ჩვენ ხშირად გვისაუბრია, მაგალითად, ხაშის მირთმევა შეახორცებს თუ არა ძვალს. და ბოლო კვლევის მიხედვით დასტურდება, რომ ხაშის იმედად დარჩენა არ ღირს, მით უმეტეს იქ, სადაც საჭიროა ოპერაციულად ხარვეზის გასწორება, აუცილებლად უნდა ეს გადაწყვეტილება მიიღოს ექიმმა. თუმცა არსებობს მაგალითად გამოცდილება ზოგიერთი ჭრილობის აღდგენის და ზოგიერთი ქსოვილის აღდგენის. ერთ-ერთ უძველეს ტრადიციას განეკუთვნება ახალგაჭრილ ქსოვილზე, ანუ ჭრილობაზე, მოკვეთილი მამლის ბიბილოთი დამუშავება. ერთ-ერთ ჯგუფში აღმოაჩინეს ეს და მოგვიანებით, როდესაც კვლევა ჩატარდა, აღმოაჩინეს, რომ მამლის ბიბილოში არის დიდი რაოდენობით ჰიალურონის მჟავა. და სხვათა შორის მე არ დავასახელებ რომელ პრეპარატს, მაგრამ სწორედ ამ პრეპარატს მამლის ბიბილოს გარკვეული მასალისგან ამზადებდნენ დიდი ხნის განმავლობაში. თუმცა ჩვენთან ყოფით გარემოში, როგორი ტრადიცია, ქალბატონები ასუფთავებენ მთლიანად ფრინველს, ფეხებსაც, თავსაც ბიბილოსთან ერთად და ამზადებენ ბულიონს. აღმოჩნდა, რომ სწორედ ასეთი ფორმით მომზადებულ ბულიონში არის მაღალი კონცენტრაციით ჰიალურონის მჟავა და ყველა ვინც გატაცებულია კოსმეტოლოგიით და ასე შემდეგ, ძალიან კარგად იცის რა კარგი გამოახალგაზრდავებელი და აღმდგენი ეფექტი აქვს ჰიალურონის მჟავას. იგივე ეფექტი მიიღწევა ახალგაზრდა საქონლის და საშუალო ასაკის საქონლის ხორცის მასის მოხარშვის ხანგრძლივად მოხარშვის განსაკუთრებით ძლოვანი ნაწილით უნდა იყოს მდიდარი, ანუ ეგრეთ წოდებული ძლების ბულიონს რომ ეძახით, ანუ ძლების ნახარს, ისიც ძალიან დიდი რაოდენობით შეიცავს ჰიალურონის მჟავას. ეს შეიძლება იყოს გამოყენებული ყოველდღიურად და მაგალითად იმ ადამიანებისათვის, ვისაც გუჟზასლავის პრობლემა აქვს, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის მაღალკონცენტრირებული ნახარში, რომელიც იწვევს კუჭის სეკრეციის გაძლიერებას და მათ შორის მადის გაძლიერებასაც ბატონი დავითი დამეთანხმება, როგორც ბარიატრიულ ქირურგს მას ხშირად აქვს ასეთ პაციენტებთან შეხება. მაგრამ არის მეორე გარემოება, როდესაც ჩვენ ამ პროდუქტებთან ერთად ვიყენებთ მცენარეულ პროდუქტებს, როგორც არის მაგალითად სოია. სოიაც ასევე ინტენსიური ხარშვის და დამუშავების დროს გვაძლევს დიდი რაოდენობით გამოიყოფა მასში დიდი რაოდენობით ჰიალურონის მჟავა, მათ შორის მისგან დამზადებული პროდუქტებისათვის, მაგალითად ვეგანებისათვის ჰიალურონის მჟავას საუკეთესო წყაროდ განიხილება ტოფუ და მისგან დამზადებული პროდუქტები. აგრეთვე ჰიალურონის მჟავის გამომუშავებაში ძალიან გვეხმარება ჩვენ ციტრუსები. და თქვენ წარმოიდგინეთ განსაკუთრებით მაგალითად რეიფრუტში შემავალი ლიკოპენი, ეს წითელი პიგმენტი, რომელიც კიბოსაწინააღმდეგო მოქმედების არის, იგივე არის პომიდორში, სხვათა შორის კენკრაში არის ეს კომპონენტი დიდი რაოდენობით, არა მარტო წითელ ფერს ანიჭებს ამ პროდუქტებს, არამედ როგორც კი კიბოსაწინააღმდეგო ეფექტი აქვს და ხელშემწყობია ჰიალურონის მჟავის და კიდევ ერთი კოლაგენის წარმოქმნის. როდესაც ვლაპარაკობთ სასარგებლო მცენარეულ პროდუქტებზე ციტრუსებში განიხილება ფორთოხალის რასაკურველია და ყველა სეზონური პროდუქტი, რომელიც ამ კომპონენტებთან ერთად ძალიან მდიდარია C ვიტამინით და C ვიტამინი ჭრილობების შეხორცებისათვის, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, ეს იცოდნენ, რამდენი საუკუნეა იციან ბატონო დავით? 1-4 საუკუნეა უკვე იციან, იციან სურავანს ეგრეთ წოდებს, ცინგას. დიახ. და აგრეთვე ვიცით კიდევ თანამედროვე ექიმებმა. მაშინ არ იცოდნენ თქვათ 4 საუკუნით ემპირიული დაკვირვება. დიახ, ემპირიული დაკვირვება ქონდათ C ვიტამინზე, მაგრამ დღევანდელმა თანამედროვე ექიმებმა ვიცით, რომ კიდევ ერთი ვიტამინია, რომელიც ჭრილობების შეხორცებაში ძალიან გვეხმარება. ამ ვიტამინს ქვია U ვიტამინი, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით არის კომბოსტოში. და კომბოსტოში შემავალი U ვიტამინი აღმოჩნდა, რომ თერმული დამუშავების დროს არ იკარგება. უფრო მეტიც, აი მამაპაპური წესით რომ ვამწნილებთ ხოლმე. მე მხედველობაში მაქვს არა კონსერვირებული მწნილები, არამედ აი სპეციალურ ჭურჭელში, მარილწყალში, როგორც არის ხოლმე ღიად დამზადებული, U ვიტამინის შეთვისება პირიქით ძლიერდება და ამდენად ესეც გასათვალისწინებელია. კიდევ ერთი კომპონენტი ეს გახლავთ სასარგებლო ცხიმები, რომელიც უჯრედის მემბრანის კედლის აღდგენაში გვეხმარება, ეს არის ავოკადო, მცენარეული ცხიმებიდან და ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ზეთისხილისგან მომზადებული პროდუქტები, თავად ზეთისხილი იგულისხმება როგორც მწვანე, ასევე შავი, თქვენ იცით, რომ ეს არის სიმწიფის ხარისხიდან გამომდინარე და ტექნოლოგიური დამუშავებიდან გამომდინარე, ეს არ არის ჯიშებზე დამოკიდებული მხოლოდ, ანუ შესაბამისად, როდესაც ვლაპარაკობთ სასარგებლო ცხიმებზე, ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ უჯრედის აღდგენა გვაქვს მხედველობაში. აგრეთვე კაროტინები, ანუ A ვიტამინის წინამორბედი ნივთიერებები, რომლებიც ასევე მონაწილეობენ და აქ განიხილება მწვანე ფოთლოვანი მცენარეები, განიხილება სტაფილო, ანუ ყვითელი მცენარეები, აგრეთვე სხვათა შორის გავრცელებული აზრი, რომ ღვინით ჭრილობას ვარჩენთ, იყო ასეთი მეთოდი სახელდახელო ჭრილობის დეზინფექციის, ბატონ დავით, 100 წლეულების და 1000 წლეულების მანძილზე, თუმცა ზოგიერთი სახეობის ღვინის შემთხვევაში განსაკუთრებით, როდესაც ჭაჭა არ არის მოცილებული, სადაც მარცვლებიც არის და ის წიწვო უკაცრავად წიფწების ნაწილიც და თვითონ ღეროების ნაწილი აღმოჩნდა, რომ მზასახით შეიძლება გადავიდეს ამ პროდუქტებში ჰიალურონის მჟავა. თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ წავახალისოთ ღვინისმა, იმიტომ რომ ჰიალურონის მჟავით დავიტვირთოთ, გაცილებით მეტი სასარგებლო პროდუქტი გვაქვს, მათ შორის სახამებლის შემცველი ძირხვენები, რომელიც შეიძლება ამისათვის მას სტიმულირებლად გამოიყენოს. ჩვენ ახლა გვექნება სიახლის ბლოკი, რომელიც ჩვენი უცხოელი კოლეგების დაკვირვებით აღწერს, რა შეიძლება იმალებოდეს თვალების ქვეშ არსებული რკალების მიღმა. არის თუ არა ეს საყურადღებო სიმპტომი და რაზე შეიძლება ეს მიუთითებდეს. ჩვენ ინტერაქციით გავაგრძელებთ. თუ თქვენ თვალების ქვეშ შავი რკალები აღგენიშნებათ, მხოლოდ ძილის დარღვევას ნუ დააბრალებთ. შესაძლოა მიზეზი სულ სხვა რამ იყოს. მედიკოსები ყურადღებას 7 ფაქტზე ამახვილებენ. Ერთ-ერთი მათგანი მშობლებისგან გადმოცემული ცუდი გენეტიკაა. აღნიშნავს მედიცინის დოქტორი, დერმატოლოგი ბრიუს კაცი. დამახასიათებელია ხმელთაშუაზღვისპირეთში მცხოვრები ადამიანებისთვის. თუ თვალების ქვემოთ მუქი წრეები მემკვიდრეობით გადმოგეცათ, დერმატოლოგები გირჩევენ თანამედროვე მედიცინის უახლეს მიღწევებს მიმართოთ, მათ შორის ლაზერით თერაპიას. შემდეგ მიზეზებს შორის ეგზემა სახელდება. მუდმივმა ქავილმა შესაძლოა ანთებითი პროცესი, ცრემლდენა და სისხლძარღვების დაზიანება გამოიწვიოს, რაც კანს მუქი ფერის შეფერილობას აძლევს. კანის პიგმენტაციის გამომწვევი ასევე ხდება სხვადასხვა სახის ალერგიული რეაქცია. ამიტომ თუ გსურთ დილით თვალების ქვეშ შავი წრეებით არ გაიღვიძოთ, აუცილებლად გამოასწორეთ ჯანმრთელობის მდგომარეობა. კანის გამაღიზიანებელ ფაქტორებს შორის მაკიაჟიც სახელდება. თქვენ შესაძლოა ცდილობდეთ პრობლემა დამალოთ და ამ დროს უფრო მეტად შეუწყოთ ხელი პროცესის გამწვავებას. განსაკუთრებული სიფრთხილით გამოიყენეთ წამწამების ასაფრთხის საშუალებები, თვალის ჭრილები და ტონალური საცხი. კიდევ ერთი მიზეზი სახის ძლოვანი სტრუქტურაა. თუ ღრმა ცრემლსადენი არხი გაქვთ, არ არის გამორიცხული, რომ თვალების ქვეშ შავი წრეები მუდმივად აღგენიშნებოდეთ. სპეციალისტები ერთ-ერთ დამნაშავედ სისხლძარღვებსაც მიიჩნევენ. თვალების ქვეშ არსებულმა ლურჯი ფერის კაპილარებმა შესაძლოა მუქი შეფერილობის ეფექტი მოგცეს. და ბოლოს, თუ კანს მზის სხივებისგან არასდროს იცავთ, ჩათვალეთ, რომ ვერც პრობლემას მოაგვარებთ. თვალებს ქვემოთ კანი ყველაზე ნაზია, შესაბამისად მას მოფრთხილებაც უფრო მეტად სჭირდება. ჩვენი ერთგული მაყურებელი ალბათ მიგვიხდა, ჩვენ ვცდილობთ გადაცემა ისე გადავანაწილოთ, რომ ძირითად თემასთან ერთად აუცილებლად გავითვალისწინოთ თქვენ მიერ დასმული კითხვები და მაშინაც კი, როდესაც ეს უშუალოდ ამ თემას არ უკავშირდება, არ დარჩეს ეს კითხვები უპასუხოთ. ჩვენი სიახლის ბლოკი, დღევანდელი ორივე ბლოკი სწორედ თქვენს კითხვებს უკავშირდება და ვცდილობთ მაქსიმალურად ამომწურავი პასუხები მიიღოთ თქვენ მტკიცებითი მედიცინის მონაცემებზე დაყრდნობით. ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს. ბატონო დავით, თქვენ საუბრობდით იმის შესახებ, რომ ხილულ პრობლემებთან ერთად, ხილულ ნაწიბურებთან ერთად, ჩვენ გვაქვს შეხორცებები, რომელსაც ვერ ხედავთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია იმითაც, რომ აღდგა შეხორცდა დახურული ჭრილობა და ამით გამოჯანმრთელდა ადამიანი. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა მრავალწლიანი გამოცდილებით შეადაროთ ქირურგიული ჩარევის მეთოდებიც კი აი ამ რისკების შეფასების თვალსაზრისით. ამიტომ მოდით ვისაუბროთ შეხორცებები უქმნის ადამიანებს პრობლემებს ცხოვრების შემდეგ ეტაპზე. შეხორცებები, რომელსაც ვერ ხედავთ. ანუ შეხორცებები, ანუ ეგრეთ წოდებული შინაგანი შეხორცებები. ეს არის ისევე ვიმეორებ, რომ ეს არის აუცილებელი ატრიბუტი შეხორცებების განვითარება ნებისმიერი ჩარევის ან ნებისმიერი დაავადების შემთხვევაში. გარკვეულწილად ეს იქნება თქვა ანთებადი დაავადებები თუ ქირურგიული დაავადებები, იქ სადაც ადგილი აქვს ანთებადი რეაქციის პასუხს, სისტემური ანთებადი რეაქციის პასუხს, იქ ყოველთვის ვითარდება შემდგომ ნაწილობრივი პროცესი. მეორე თემა არის ეს ნაწილობრივი პროცესი, რამდენად ისეთ ადგილას არის განვითარებული, ან ისეთი ზომით და მასით არის განვითარებული, რომ ფუნქციონირებას უშლის ორგანიზმისას ხელს. აი, იგივე ვთქვათ, როგორც ვახსენეთ, რომ შეიძლება განვითარდეს ნაწილობრივი სახსარში, კელოიდი უხეში და შეუშალოს სახსარს მოძრაობა ხელი და ამით დააქვეითოს მისი ფუნქცია, ანალოგიური ხდება მუცლის ღურში, მაგალითად, ან ბლევრის ღურში, კუნკედის ღურში და ასე შემდეგ. კერძოდ, ნებისმიერი ოპერაციის დროს. შეიძლება რომელიმე ორგანოც მოიტანოთ, თქვენ ისაუბრეთ. ნებისმიერი ოპერაციის დროს, როდესაც ხდება ჩარევა მუცლის ღურზე, იქ როგორც კი მოხდება, ესე ვთქვათ, მასზე შეხება, ხდება ანთებადი, ლოკალური ანთებადი პროცესის წარმოქმნა და შემდგომ იქ ყალიბდება უკვე შეხორცებითი პროცესი მასსა და ამ ორგანოსა და მის მიმდებარე სხვა ორგანოს ან ქსოვილებს შორის. შეიძლება იყოს შეხორცებები ნაწლავებსა და ბადექონს შორის, ნაწლავებსა და მუცლის კედელს შორის, უშუალოდ ნაწლავების მარყუჟებს შორის ერთმანეთთან და შესაბამისად იმ შემთხვევაში თუ შეხორცება ან ისეთ ადგილას არის განვითარებული, ან ისეთი რაოდენობით არის, ან ისეთი უხეში ესე ვთქვათ შეხორცება არის ვასკულარიზებული ვთქვათ უკვე თავისი სიზარღვები განვითარებული შიგნით და ასე შემდეგ უკვე ორგანოები ჩვენ ყველა მიცით რომ ორგანოები არის განსაკუთრებით ფუნქციონალური კუჭნაწლავის ტრაქტის ორგანოები ვთქვათ ან გუმკედის ღრუში იგივე ვთქვათ ფილტვი რომელიც ყოველთვის სუნთქვის აქტის დროს ხდება მისი ვთქვათ ესეთი გაშლა და შეკუმშვა იგივე ვთქვათ გული როდესაც მუშაობს პერიკარდსა და მათ შორის შეგიძლიათ აჩვენოთ დიახ ვთქვათ კი ბატონო აგერაი ფილტვი ნებისმიერ სუნთქვის აქტის დროს ან ფილტვსა და პლევრას შორის არსებობს ესეთ სიუცე მკედის კედელს შორის არსებობს ესეთ სიუცე რომელსაც ქვია პლევრალური სიუცე და ნებისმიერ სუნთქვის აქტის დროს ხდება ამ სიუცის პერიოდი ან მკედის ფართობის ან მოცულობის გაზრდა შეკუმშვა ფილტვის შესაბამისად როცა ხდება ამ სუნთქვის აქტი და თუ შეხორცებები განვითარდა ფილსა და პლევრას შორის შეიძლება ამან შეზღუდოს ეს პროცესი მტკივნეული გახადოს შესაძლოა შეაფერხოს სუნთქვა ანალოგიურად თქვა გულსა და პერიკარდს შორის თუ განვითარდა ანუ მის ამოფენ გარს შორის რომელიც გარედან ფარავს გულის პერანგს შორის ხო აი აქ რა შეიძლება მოხდეს აი მაგალითად კუჭნაწლავის ტრაქტში ანალოგიურად ჩვენ ვიცით ეს არის კუჭი ხო კუჭიც ნაწლავების როგორც წვრილი ასევე მსხვილი ასე 12 გოჯა ნაწლავი ახლა უკნიდან უყურებთ ჩვენ ამას და შემდეგ გრძელდება წვრილი ნაწლავები მერე მსხვილი ნაწლავი იმისათვის რომ საკვებმა იაროს თავის გზაზე და ასევე მოხდეს ფუნქციონირება და მათი მონელება სწორი საკვების დაათვისება და ანუ ფუნქციონირება კუჭნაწლავის ტრაქტის იყოს ადეკვატური პერისტალტიკური ტალღები ანუ მოძრაობა ნაწლავების რომელიც უზრუნველყოს ამ საკვების გადაადგილებას უნდა იყოს აქტიური. აქედან გამომდინარე სხვადასხვა შეხორცებებმა შეიძლება ეს პერისტალტიკური ტალღები უკვე შეაფერხოს და ის კი არა შეიძლება ნაწლავის სანათური მთლიანად გადაკეტოს ან ამ შეხორცებაზე შემოეხვიოს ესე ნაწლავი და ამას უკვე შეხორცებითი გაუვალობა. ძირითადად გაუვალობა შეხორცებით უფრო ახასიათებს წვრილი ნაწლავოვან პროცესს ხოლმე ძალიან იშვიათად შეიძლება მსხვილი ნაწლავოვანი იყოს მაგრამ როგორც წესი ვითარდება ან რომელიმე ძლიერი ვთქვათ ინტრააბდომინალური ინფექციის მერე ისეთი როგორც არის შეიძლება იყოს მუცლის ტიპი ან გადატანილები ვთქვათ ტუბერკულოზი აბდომინური ფორმა ან ვთქვათ ესეც შეგვიძლიათ ვაჩვენოთ მაყურებელს თქვენ მე მოვიშველიებ თქვენ აგვიხსენით ანუ მოდით მაყურებელს ვუთხრათ წვრილი ნაწლავი რომელია და მსხვილი ნაწლავი რომელია? შესაბამისად ეს არის კუჭი 12 გოჯა ნაწლავი, წვრილი ნაწლავები ვარდისფრად თუ არის და ეს ყვითლად ეს უკვე არის მსხვილი ნაწლავები და რომელიც მთავრდება ბოლოს სწორი ნაწლავით. ანუ საკვები გაივლის 12 გოჯა ნაწლავს, სადაც ხდება მათი ჯერ კუჭში ხდება ფერმენტაცია, საერთოდ პირიზღუდან საღლაპავი, მერე კუჭი, შემდეგ მაგერევა უკვე ნაღლისწვენი და პანკრეასის ფერმენტები ერთმანეთს. აი აქ თუ იქნება შეხორცება, მაგალითად წვრილი ნაწლავის ამ ნაწილში. ნაწლავის დასაწყისში შემოჩივილები ექნება, კვების შემდგომ ძლიერი ტკივილი, იმიტომ რომ გადაჭიმვა და გადაბევრა მოხდება 12 გოჯა ნაწლავის, გაღიზიანდება უშუალოდ ვისერალური პერიტონიმის ფურცელი, რომელსაც უკვე აქვს გააჩნია აფერენტული ვთქვათ მგრძნობიარე ინერვაცია და აქედან გამომდინარე უკვე ტკივილის სინდრომი გადაიბერება კუჭი კვებისგან ძალიან ცოტა ხანში რამოდენიმე წუთში და შემდგომ ეწყებათ უკვე როდესაც თუ არის სრული ბლოკი აქვს ღებინება გულისრევა და ღებინების სახით და შიფთავსი ნავლოვანი იქნება მაგალითად იგივე მსხვილნა ვთქვათ თუ წვრილი ნაწლავის შუა ქვედა სეგმენტში იქნება შესაბამისად ანალოგიური ტკივილი არა მარტო ეპიგასტრიუმს არამედ მთლიანად მუცლის ღრუს მოიცავს უკვე შებერილობა არის მუცელი ტკივა ძლიერი მოვლითი ხასიათის ტკივილები აქვს და რომელსაც თუ არის სრული ბლოკი კიდევ ერთხელ ვიძახი თან ახლავს მას გულისრევა ღებინება უკვე ნაწლავის შიფთავს როცა არის მსხვილ ნაწლავოვანი გაუვალობა მაშინ აი ყვითელ ნაწილში ისიც დამოკიდებულია მის მარჯვენა მხარეს არის თქვა ელენტის კუთხესთან არის შუაშია თუ ქვემოთ არის შესაბამისად რაც უფრო შორს არის კლინიკა ღებინების და გულისრების უფრო გვიან გამოდის თუმცა ინტოქსიკაცია უფრო ძლიერია გამომდინარე რომ აქ უკვე ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული განავლები ასები რომელიც მდიდარია ბაქტერიებით და შესაბამისად ბაქტერიული ინტოქსიკაციის სურათი უფრო დიდია და არსებობს ეგეთი ტოქსიური ნაწლავის სინდრომი რომელიც ხშირად ცუდად მთავრდება ხოლმე იმიტომ რომ მეტი დრო აქვს უბრალოდ ფიზიკურად ადამიანის ორგანიზმში ღებინება როდესაც მსხვილნაწლავოვანი დაბალი გავალობის დროს აღინიშნება ღებინებები უკვე როგორც წესი უშუალოდ ჩამოყალიბებული ზოგჯერ განავლოვანი მასებითაც ხდება პირდაპირ ამოსვლა ძირითადი მიზეზი მსხვილნაწლავოვანი გავალობის ძირითადი მიზეზი როგორც წესი ეს შეხორცებები ნაკლებად არის უფრო არის სიმსინური დაავადებები ან კიდე სხვადასხვა ანატომიური პათოლოგიები ისეთი როგორც არის დოლიხოსოგმა თქვა შემოგრეხი და ასე შემდეგ. რაც შეეხება შეხორცებით გაუვალობას, როგორც წესი აღინიშნება წვრილი ნაწლავებს შორის. ფუნქციურად შეიძლება გავალობა არ გამოიწვიოს, მაგრამ ფუნქციურად დათვლუნოს მუშაობა, თქვა შეხორცებები სხვადასხვა ხოლეცისტიტების შემდგომ ან ოპერაციის შემდეგ, ნაღვლის ბუშტის ოპერაციის შემდგომ, რომ განვითარება რომელიც ვითარდება, თქვა 12 გოჯასა და ან ამ ოპერაციებიდან შორის, ან თუ არ არის ოპერაციები, თქვა ხოლეცისტიტების შემთხვევაში ნაღვლის ბუშტსა და 12 გოჯას შორის, რომელიც გავალობას არ გამოიწვევს, მაგრამ ნორმალურ ფუნქციონირებას და პასაჟს 12 გოჯანაცვლისას და ასევე ნავლის ბუშტის დაცვლასაც აფერხებს. Ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით, ძალიან გავრცელებული პრობლემა საქართველოში და ამიტომ უნდა ვთქვათ, ანუ ნავლის ბუშტის ანთებაზეა ლაპარაკი, მეგობრებო, ანუ ეს არ არის მდგომარეობა, როდესაც მოვაცილეთ, ანუ რომ მოვაცილეთ, ეს უკვე ახსნა ბატონმა დავითმა, მაგრამ მდგომარეობები, როდესაც ჩვენ გვაქვს ქრონიკული ანთება, რომელიც და მაგ დროს ვითარდება, ყოველთვის არის მაგ დროს შეხორცებები გარკვეულწილად ბუშტსა და 12 გოჯანაცვლს შორის რომელიც როგორც ბუშტის ასევე 12 გოჯანაცვლის ფუნქციას გარკვეულ ნაწილად გონავს და სწორედ ამ დროს არის რომ პაციენტებს შეიძლება მე გასტროენტეროლოგის პრაქტიკულად მეთვალყურეობა სწორიკვების რეჟიმის შეცვლა და კვების რეჟიმის შერჩევა ისე რომ მათ ჩივილები არ კონდეთ და კიდევ უფრო არ გართულდა სიტუაცია, იგივე არ წარმოიქმნას თქვა კალკულოზური ქოლეცისტიტი და ან კენჭები ეგრეთ წოდებულა პაციენტი არ გახდეს საოპერაციო. დიდი მადლობა ბატონო დავით, ძალიან კარგად აგვიხსენით, მე ხანდახან მეგობრულად დათო წაუნცდება ხოლმე, არ მიცის მაყურებელი, ჩვენ ამდენი ხნის მეგობრები ვართ. მოკლედ მაყურებელი გველოდება, დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. ნაღვლის ბუშტის ამოღების შემდეგ, აი როდის ხდება შეხორცება? რამდენ ხანში და აი კვებით როგორ უნდა შეუწყოთ ხარ და რამდენ ხანს შეიძლება უკვე გადავდეს უკვე პაციენტი ჩვეულებრივ კვებაზე? კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვები დაგვისვით. კითხვა იყო ძალიან. ნავლის ბუშტის ამოღების ორი მეთოდი არსებობს. პრინციპში პრაქტიკულად ახლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ ერთი მეთოდი არსებობს, ეს არის ლაპაროსკოპიული კოლეცისტექტომია. აღარც განვიხილავთ, ხო, მთლიანი მუცლის გაკვეთას პრაქტიკულად დღეს მსოფლიო ქირურგია უკვე აღარ განიხილავს და მხოლოდ გამოუვალ მდგომარეობებში ან ისეთ კლინიკებში, სადაც ფიზიკურად არ არის, თქვა, ლაპარატომიის საშუალება, ლაპაროსკოპიის საშუალება, იქ კი ბატონო, შეიძლება კიდე გაკეთდეს. სწორედ აქ არის, რომ ლაპაროსკოპიის დროს მე თავიდან ვთქვი, შეხორცებების წარმოქმნის მექანიზმზე, რომ შეხება ხდება მხოლოდ უშუალოდ იმ ორგანოზე, რომელ ორგანოსაც ჩვენ ოპერაციას უკეთებთ. ანუ მხოლოდ ნავლის ბუშტზე და ხვის 12 გოჯაიოს. იქ პრაქტიკულად ჩვენ არ ვეხებით არც ნაწლავებს, არც კურს, არც პანკრეასის თავს, არც ხილნაწლავს. რაც ღია წესის დროს იმისთვის რომ მიუდგე იმ ნავლის ბუშტამდე ჩახვიდე, აუცილებელი არის რომ იქ სხვადასხვა რეტრაქტორებით, საფენებით ეს სივრცე გახსნათ, უბრალოდ გაწიო და სწორედ ის უბრალოდ გაწევაც უკვე საკმარისია იმისათვის რომ იქ შეხორცებითი პროცესი განვითარდეს წინაწლავებს შორის, მუსლის წინაკედელს და ჭრილობას შორის და ნაწლავებს შორის, ბადექონს შორის და ეს რა თქმა უნდა შემდგომა თუ ღია წესით არის გაკეთებული კოლეცისტექტომია იქ მაშინ როდესაც მე ჯერ კიდე სტუდენტი ვიყავი და ქირურგიას ვიწყებდით და ჩვენი განსვენებული პროფესორი ზურაცხაკაია ფანტასტიკურად აკეთებდა სუჩი ამთავრებდა ღია წესით ოპერაციას, მაგრამ პაციენტებს მაინც უნიშნავდით ჩვენ მინიმუმ 3 თვიდან 6 თვემდე დიეტას, რეკომენდაციებს რომ ნელა-ნელა დაეწყოთ კვება, ფიზიკური აქტივობა დაეწყოთ შედარებით შეზღუდულად და ამ შემდეგ რო არ განვითარებულიყო თიაქარი, რო არ ყოფილიყო თქვა იგივე დუოდენიტი, პოსტკოლეცისტემის სინდრომი და ასე. ანუ 12 გოჯას ანთება, ანუ მე დავაზუსტებ, ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც გაიჭრა. მაგრამ ლაპაროსკოპიის მერე პრაქტიკულად ჩვენ კვებას ვაწყებინებთ მეორე დღიდან. დაახლოებით 1 კვირა 10 დღე არის რეკომენდაცია საერთაშორისო სამედიცინო საზოგადოების რომ უნდა იყვნენ ზომიერ არაგამაღაზიანებელ დიეტაზე. და 10 დღის მერე ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ როგორც იყვნენ მანამ სანამ გახდებოდნენ ავად, თქვა, კვებით რეჟიმზე, ისევ იმ კვებით რეჟიმს დაუბრუნდნენ. ეხლა თუ ადამიანი ვეგეტარიანელია, იმას ვერ ეტყვი, რომ გინდა თუ არა მწვადი ჭამე 10 დღის მერე, მაგრამ თუ ის მაგალითად ძირითადად შემწვარ ხორცზე არის, ესე ვთქვა, გაზრდილი, ხო? და მოხდა ჩამოყალიბდა ეს კალკულოზური კოლეცისტიტი, კვების გამო იყო თუ რის გამო იყო, რთულია, მოვაცილეთ ეს პრობლემა. მორჩა ნავლის ბუშტი აღარ აქვს, რაღა უნდა ეთკინოს, ხო? აქედან გამომდინარე, თუ შემდგომ რაღაცა პერიოდში, ოღონდ ჩვენ ურჩევთ ოპერაციის დროს თუ იქნა ნანახი, თქვა ნახეთ რომ არის იქ გარკვეულად დუოდენიტის, იქ შეხორცებითი პროცესია ამ ანთების გამო, თქვა ამ კოლეცისტიტის გამო, იქ სხვა ცვლილებები გვაქვს უკვე, მე ურჩევთ ასეთ პაციენტებს რომ მაინც ეს რეაბილიტაციო პერიოდი გაიარონ გასტროენტეროლოგთან ერთად. იმიტომ რომ არ დარჩეთ ეგრეთ წოდებული პოსტკოლეცისტექტომიური სინდრომი, რომელიც თქვა გამოიხატება და ისეთივე ჩივილები აქვს, როგორც ოპერაციამდე ჰქონდათ. და სწორედ აი ამ დროს არის, რომ ოპერაციის დროს თუ ნანახი იქნა ქირურგის მიერ უკვე არა მარტო ბუშტის, არამედ უკვე ირგვლივ მდებარე სისტემების გარკვეული ანთებადი ცვლილებები გამოწვეული აი ამ ბუშტის დაავადებით. მათ შორის 12 გოჯასთან დაკავშირებული, მათ შორის პანკრეასთან თავთან დაკავშირებული და ასე შემდეგ, ხო? Mere mat aset pacientebs ausilbat am aqdgenit periodchi chirdebat gastroenterologis metvalqoreba, thumsa ramodenime tves mains ar aghemateeba rogorts ese es aqdgenit periodi. Me chemi mkhri rogorts nutritsiologi getqvit batoma davitma bzana rom zalian nishnolovania ჩვენ გავითვალისწინოთ რამდენიმე ინსტრუმენტი კვებიდან რა შეიძლება ჩვენ სასიკეთოდ გამოვიყენოთ. პირველივე დღეს უნდა გვახსოვდეს, როდესაც ნახლის ბუშტი აღარ არის, რომ აღარ გვაქვს ნახლის ბუშტი როგორც კოლექტორი, ანუ ნახლის კოლექტორი, რომელიც ღვიძლში გამომუშავებულ ნახველს ერთ ადგილას აგროვებდა და ულუფების სახით იცლებოდა. აი ეს რიტმულობა აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ, ანუ ჩვენ გვჭირდება, რომ გარკვეული რეჟიმი დავიცვათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნახლის გამომუშავება ასევე მოხდეს ულუფებად და მისი გადასვლა 12 გოჯან აწლავში უნდა მოხდეს, ანუ რეალურად მექანიზმი უნდა იყოს შენარჩუნებული რიტმულობის. მეორე, პირველ პერიოდში თუ ჩვენ ვლაპარაკობთ დამზოგველ მიდგომაზე, გულისხმობთ დამზოგვაში, როგორც ტემპერატურულ დაზოგვას, ასეთ შემთხვევაში სადღაც 45-დან 50 გრადუსამდე ახალმა ოპერაციებზე ვლაპარაკობთ. საკვები არ უნდა იყოს ისეთი, რომელსაც ძალიან დიდხანს ჭირდება დაკუცმაცება და გადამუშავება და სწრაფად უნდა დატოვოს კუჭი და 12 გოჯა, ანუ მექანიკურად უნდა იყოს დაკუცმაცებული და თერმულად იყოს დამუშავებული პირველ ეტაპზე. და შემდეგ უმჯობესია დიეტის გაფართოება, სწორედ ამ მიმართულებით გავაგრძელოთ. და თუ ჩვენ გქონდა მავნეჩვევები, ვეცადოთ, რომ ახლა გამოვასწოროთ, თუმცა ასეთ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს, რომ ადამიანი კაცრ შეზღუდულ კვებაზე რჩება სიცოცხლის მანძილზე. ჩვენ ვაფართოვებთ კვებას, უბრალოდ რამაც მიგვიყვანა ამ პრობლემამდე, ყოველთვის ვითვალისწინებთ, რომ ეს მავნეჩვევები რაც შეიძლება შევზღუდოთ. რა თქმა უნდა შევზღუდოთ. ეს ალკე თემა აქვს. ხო, გარკვეულწილად ჩვენ როდესაც ესა თუ ის პრობლემა მოვიშორეთ, ჩვენ ვითვალისწინებთ აგრეთვე იმასაც, როგორი საშუალებით შეიძლება ეს პრობლემა მოვიშოროთ. ქირურგია მხოლოდ უკიდურესი გზა არის, მოდი ესე ვისაუბროთ. დიახ. ქირურგია არის უკიდურესი გზა, როდესაც სხვა გამოსავალი აღარ არსებობს, იქ ერთვება ქირურგია. სანამ ქირურგამდე მივა პაციენტი, რა თქმა უნდა, შეიძლება უცებ პირდაპირ დაიშფას დიაგნოზი, რომელსაც ქირურგიის გარდა, მაგალითად, ნავლის ბუში კენჭია, იქ მორჩა საკითხი დასასრულებულია, იქ ქირურგია უნდა გაკეთდეს და შემდგომ მიეხედოს თქვა იგივე დოდენიც, პანკრეატიტს, კოლიტებს და ასე შემდეგ და გასტრიტებს, რომელიც შეიძლება პაციენტს თანმხლები პათოლოგიის სახით ან აქედან გამოწვეული პათოლოგიის სახით ჰქონდა. მაგრამ თქვა თუ ჩვენ გვაქვს ხოლოდ კოლეცისტიტი, გასქელებული კედლებით, თქვა ნალექის სახით არის, ნავლის ბუში ნალექია, ან ძალიან რბილი შენების თქვა წვრილი, ასე თქვა კონკრემენტიც არ ქვია მაგას, ხო, ჩანართები აღინიშნება ხოლმე. სილასურ მეძახიან ხოლმე. აი მაგ შემთხვევაში უკვე ჩვენ გვჭირდება სწორედ აი მავნეჩვევების, კვების რეჟიმის დაცვა იმისთვის, რომ არ გახდეს პაციენტი შემდგომ თქვა საკირურგიო და საოპერაციო იგივეწლოვანი დაავადების დროს, თქვა წლოვანი დაავადება ომეპრაზოლმა რევოლუცია მოახდინა. მოდით პრეპარატი არ დავასახელოთ, თქვათ, რომ გალდებულის ჰელიკობაქტერ პილორის გამოჩენამ, და შესაბამისად სხვადასხვა პრეპარატებმა რევოლუცია მოახდინეს, ქირურგებს პრაქტიკულად წყულის ქირურგია მსოფლიოში არის შენარჩუნებული მხოლოდ იმ შემთხვევაში, თქვათ, თუ არის ძლიერი სისხლდენა, ან ხდება მისი სიმსივნეში გადაგვარება, ან კიდე ადგილი აქვს, თქვათ, გახრეტას ან აზრდას სხვა ორგანოში და ასე და პილოროსტენოს, თქვათ, შევიწუებას, მაგრამ აქამდე რომ მივიდეს ადამიანმა, ხო? მან ესე იგი არ მივა თუ სწორად იმკურნალებს, თუ კვების რეჟიმს სწორად დაიცავს და ესე ვთქვათ, მავნეჩვევებს თუ შეეშვება. თუ აქვს მას ეს დაავადება, რა თქმა უნდა. რაც შეეხება როგორ უნდა მოვუაროთ შეხორცებებს და როგორ უნდა გავუმკლავდეთ, ჩვენ ნაწილობრივ ამაზე საუბარი დავიწყეთ, მაგრამ იმისათვის რომ მაყურებელს ეს კარგად დაამახსოვრდეს, ჩვენ სიახლის ბლოკის შემდეგ დავუბრუნდებით ამ თემას და სიახლის ბლოკში ამჯერად ჩვენ პასუხობთ მაყურებელთა იმ ნაწილს, რომელიც ძალიან შეაშინა სხეულის მოვლის ერთ-ერთ პროდუქტზე საუბარმა, რომელიც საკმაოდ მასშტაბური აღმოჩნდა განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში. გარწმუნებთ, ეს დისკუსია წლებია, გრძელდება, თუმცა ტალკი რჩება მოხმარების პროდუქტად, როგორც ბავშვთა პრაქტიკაში, ასევე ზრდასრულებში და უახლესი ინფორმაცია, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გავრცელებული არის ჩვენი სიახლის ბლოკის ნაწილი. არის თუ არა საკვერცხის კიბოსთან კავშირში ეგრეთ წოდებული ტალკი. პროდუქტის გარშემო თითქმის 40 წლიანი დებატები გრძელდება. კანადის ჯანმრთელობის სამინისტრო თემას ისევ შეეხო. 1970 წელს მეცნიერებმა პირველად გაილაშქრეს ეგრეთ წოდებული ტალკის წინააღმდეგ, რისი მიზეზიც პროდუქტის შემცველობა გახდა. Როგორც აღმოჩნდა, ის დიდი რაოდენობით შეიცავდა კანცეროგენულ ნივთიერებას აზბესტს. 1973 წელს ამერიკის სურსათის და წამლის ადმინისტრაციამ რეგულაცია დააწესა, რაც ეგრეთ წოდებული ტალკის შემადგენლობის შემოწმებას გულისხმობდა, ანუ იყო თუ არა პროდუქტი მავნე ნივთიერებებისგან თავისუფალი. მიუხედავად ამისა, როგორც ამერიკის სტატისტიკის სამსახური იუწყება, 80-იან წლებში ქალებში საკურცხის კიბოს შემთხვევებმა იმატა. მას შემდეგ პროდუქტის ირგვლივ უამრავი კვლევა ჩატარდა და შედეგებმა სპეციალისტებს შორის აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ისინი ერთ კონკრეტულ დასკვნამდე ჯერ კიდევ არ მისულან. პარალელურად ბოლო წლებია ამერიკის კიბოს ასოციაცია მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებს და იმ საყოფა ცხოვრებო საშუალებების შესახებ საუბრობს, რომლებიც შესაძლოა ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველები აღმოჩნდნენ. მათ შორის მავნე ნივთიერებების არსებობა დასტურდება სხვადასხვა სახის კოსმეტიკურ პროდუქტში თუ პირადი ჰიგიენის საშუალებებში. საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების მიზნით ამერიკის კიბოს ასოციაცია წლებია ატარებს კამპანიას უსაფრთხო კოსმეტიკა, ასევე მოუწოდებს სახელმწიფოს მუდმივად შეამოწმოს ბაზარზე არსებული პროდუქტი. აი ამ ინფორმაციის შემდეგ ძალიან მინდა გთხოვოთ, თუ თქვენ არ ხართ დარწმუნებული ინფორმაციის სისწორეში, თუ თქვენ არ შეგიძლიათ მტკიცებით მიუთითოთ წყარო, რომლითაც სარგებლობთ, ნუ გაავრცელებთ სოციალურ ქსელებში და ფართო საზოგადოებისათვის ნუ აქცევთ საშიშად ამა თუ იმ ინფორმაციას, განსაკუთრებით მშობლებისათვის ეს შეიძლება იყოს ძალიან შემაშინებელი და როგორც თქვენ დარწმუნდით, ცალსახა მტკიცებულებები არ არსებობს, ცალსახა შეთანხმება ჯერ პროფესიონალებს შორისაც არ არსებობს, ამიტომ არ არის საჭირო თუნდაც ფორუმებზე მშობლების დაშინება და საუბარი იმ პროდუქტებზე მტკიცებით ტონში, რაზედაც არ გვაქვს სათანადო საბუთები და კვლევები დადასტურებული. როდესაც ჩვენ საუბრობდით შეხორცებებზე, მე დაუბრუნდები თემას, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. ჩვენ თქვით, რომ ეს არის უხილავი პრობლემები, რომელმაც შეიძლება ძალიან დიდი სირთულები შეუქმნას ადამიანს. მათ შორის სირთულები, რომელიც დაკავშირებულია მაგალითად ტკივილთან. და ტკივილი ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანის ცხოვრების ხარისხს აქვეითებს. აღარაფერს ვლაპარაკობ ღებინებაზე, რომელზედაც თქვენ საგანგებოდ ისაუბრეთ. იმის მიხედვით, რომელ სეგმენტშია კუჭ-ნაწლავის ტრაქტის, შეიძლება იყოს მაგალითად ღებინება გამოხატული სხვადასხვა ინტერვალით. აი ამ პრობლემების გათვალისწინებით, როგორ მკურნალობთ და როგორ ვუვლით შეხორცებებს? იმ შეხორცებებს, რომელსაც ვერ ხედავთ. ესე ვილაპარაკოთ, ჯერ პირველ რიგში, რომ ნაკლები შეხორცებები განვითარდეს ნებისმიერი ოპერაციის დროს, ეს იქნება გეგმით თუ ისე, უნდა იქნას არჩეული ისეთი მეთოდი, რომელიც ნაკლებ ტრავმას მიაყენებს ისედაც ტრავმირებულ დაავადებისაგან ტრავმირებულ ორგანოს. ამ შემთხვევაში ქირურგებს აქვს ფანტასტიკური იარაღი, ეს არის ლაპარასკოპია. ნებისმიერი ოპერაციები არის ტიპი ოპერაციებისა, რომელიც უკვე მტკიცებით მედიცინით დადასტურებულია, რომ უნდა გაკეთდეს ლაპარასკოპია. ეს იქნება, ვთქვათ, სანახლეგზებზე, საღლაბავის თიაქრების დროს, იგივე ახალაზიის დროს, თირკმლზე დაჯირკვლის, პანკრეასის დისტალური ნაწილის, ვთქვათ, ღვიძლის ატიპიური რეზექციები, მსხვილი ნაწლავის, სიმსინური დაავადებები, ასევე ბარიატრიული ოპერაციები სასახად მხოლოდ ლაპარასკოპიურად კეთდება და გინეკოლოგიური ოპერაციების, მათ შორის უკვე არის ჯობა, რომ იგივე გაფართოებული ონკოლოგიური ტიპის, თქვა საკვაცხების სიმსივნის დროს იქნება, თქვა თუ იგივე საშუალო სხელის კიბოს დროს თავისი ლიმფადენექტომიით ვერდგაიმის ტიპის ოპერაციებიც, ესენიც უნდა კეთდებოდეს ლაპარასკოპიურად. სწორედ იმის გამო, რომ რეაბილიტაცია არის მარტივი და ამ შეხორცებებთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც შეიძლება გახდეს თვითონ დაავადება მოვარჩინოთ, მაგრამ გაუვალობამ, რომელიც ოპერაციის მერე პაციენტს სჭირდება, იმან უკვე მიიღო სისტემატიური ხასიათი, რაც საბოლოო ჯამში რამოდენიმე წელიწადამდე შეიძლება მიიყვანოს პაციენტი გარდაცვალებამდე. ეს მომის ფაქტების მოსწრე ყველაფერი. პროფილაქტიკა რა არის? ყველაზე კარგი პროფილაქტიკა არის ფიზიკური აქტიურობა, იმიტომ რომ შეხორცებები როგორც წესი ვითარდება ორი ძირითადი მომენტის გამო. ანთებითი პროცესი და როდესაც არის არააქტიური, ვთქვათ, იგივე ის მიდამო, რომელთა შორისაც ეს შეხორცება უნდა განვითარდეს. ანუ გაიკეთა ოპერაცია და დარჩა უმოძრავოდ. ანუ ადრეული რეაბილიტაცია, ეგრეთ წოდებული ადრეული აქტივაცია პაციენტების. ეს არის ნომერ პირველი. არა ვიწვეთ, არამედ ვიმოძრავთ. აი, მიუხედავად ტკივილისა, ტკივილგამაყუჩებლის ქვეშ, ვთქვათ, ესე ვთქვათ, ჩვენ ყველა პაციენტს ოპერაციიდან რამოდენიმე საათში უკვე ვააქტიურებთ, ფეხზე ვაყენებთ, მეორე დღეს უკვე თავისუფლად დადიან და არის ეგეთი ცნება erasi და enhanced recovery after surgery. ანუ დაჩქარებული გამოჯამრთელება ქირურგიის მერე, ესე ვთქვათ, რომლის დროსაც ხდება, ანუ რომლის guideline-ების მიხედვით, რაც შეიძლება დროულად, მიუხედავად ასაკისა, მიუხედავად სქესის, მიუხედავად ჩარევისა, რაც შეიძლება ადრეული აქტივაცია, სწორედ ეს არის პასუხი. ეს არის პროფილაქტიკა და თუ დაგჭირდა მკურნალობა, იგივე ზურვა, ფიზიკური აქტივობა, სხვადასხვა კოენზიმების გამოყენება, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში შეიძლება მივიდეთ ამ შეხორცებების გამო ისევ ქირურგიულ ჩარევამდე და ეს ქირურგიული ჩარევა ასევე უნდა იქნას არჩეული ცირე ინვაზიური, თქვა იგივე ლაპაროტომიის მერე ის ცნება რომ ლაპაროსკოპის გაკეთება აღარ შეიძლება, ეს არის მცდარი, პირიქით. ლაპაროტომიის მერე ხშირად ჩვენ მიმართავთ იგივე შეხორცებითი დაავადებების დროს, რომ გავთიშოთ სწორედ ეს შეხორცებები და შედეგები გაცილებით უკეთესი არის, ვიდრე ღია წესით გაკეთებული ოპერაცია. შევთანხმდით, რომ გაცილებით უკეთესი ავიცილოთ პრობლემები და ერთ-ერთი არის სწორაჩერჩეული მეთოდი და რაც მთავარია, აქტივობა იმისათვის, რომ არ მივცეთ საშუალება გადაეკეროს, მიემაგროს, შეეწებოს ესა თუ ის ქსოვილი ერთმანეთს. აი ამ მიმართულებით ვიმუშაოთ ჩვენ, მით უფრო რომ დღევანდელი ჩვენი სტუმარი სწორედ ამას გვირჩევდა, იგი გახლავთ ქირურგი, ბარიატრიული ქირურგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ბატონი დავით აბულაძე. ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს დილით პირდაპირ ეთერში და ასევე თქვენი თხოვნით ვისაუბრებთ ოსულობის შემთხვევაში ამა თუ იმ მედიკამენტის გამოყენებაზე. რამდენად საფრთხის შემცველია ესა თუ ის მედიკამენტი ნაყოფისთვის და დედისათვის, არსებობს თუ არა ნებადართული მკურნალობის მეთოდები, ფარმაკოლოგიური მკურნალობა მაქვს ხედელობაში, რომელ ტრიმესტრში, ანუ ორსულობის რომელ პერიოდში და რას ნიშნავს ზოგადად ფარმაკოლოგიური უსაფრთხოება ორსულებისათვის, როგორც დედისათვის, ასევე ნაყოფისათვის. ნახვამდის, ღერძელობას გისურვებთ.